ამხაზეთი დან გადმოსვენებული 25 ნეშტი დიღმის ძმათა სასაფლაოზე სამხედრო პატივით სამების საკათედრო ტაძრიდან გადაასვენეს. მათი სულის მოსახსენებელი პანაშვიდი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ გადაიხადა. აღნიშნული პირები 24 წლის წინ 27 სექტემბერს დახვრიტეს, მათ შორის იყო სოხუმის მაშინდელი მერი გურამ გაბესკირია, რომელსაც ეროვნული გმირის წოდება აქვს მინიჭებული. ასევე არის უშიშროების პოლკოვნიკი მამი ალასანია, რომელიც ეროვნული გმირის წოდებაზეა წარდგენილი, ხოლო 9 მათგანი წარდგენილია ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენზე. წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის დახმარებით დღეისთვის უკვე 125 უგზო-უკვლო დაკარგულის ნიშნია აღმოჩენილი. დღეს შესაძლებლობა გვეძლევა 25 გმირის ნეშტი მივაბაროთ შესაბამისი პატივით მიწას. მთელი ამ ხნის განმავლობაში მათმა ოჯახებმა არ იცოდნენ თუ სად იყო დაკრძალული მათი ოჯახის წევრების ნეშტი. 24 წლის წინ 27 სექტემბერს ისინი დახვრიტეს და მინდა მიუსამძიმრო თითოეული მათგანის ოჯახს, მათ ახლობლებს, მთელ საქართველოს. მათი საქციელი კიდევ არაერთი თაობისთვის იქნება სულიერი სიმტკიცის წყარო